გაქრა. გადი. არ დამაყენეს საშველი, მაღვიძებენ რა უნდა. გამოზიდა მაღაზია. დღევანდელი დილა 11 საათზე დაიწყო. ნაწილი ლოგინში ნებივრობს, ნაწილი ზღვაზეა და მე დოლაშაც ახლა გამოვედით ზღვისკენ. ისეთი გაციებული ვარ, რომ მეტი არ შეიძლება. ვაუ, რა ლამაზი მოტოა. მაგრამ კარგი ამინდია. ეს ფეხი სად წავიღო? და ეს სეირნობთ. ნახე რა საყელოა, ძაღლებს რო დაალევინო ჭალი, აქეთ ადამიანებს. რაღაცა ბოილერთან გაზის სუნია და ვერ გაგვიგია რატომ. იმედია არა უფეთქდებით. ეგ გვაქვს დასრული ბედნიერებისთვის. რამდენი ჭურჭელია დასარეცხი ღმერთო? წამედით! მე ყოველ დღე. გამოვედი რომ დავიძრათ და მანქანა აღარ დამხვდა. ბიჭო, შენ ნორმალური ხარ? არ უნდა მითხრა? მე მეგონა რომ მანქანა მოიპარეს. ხვალიდან ვემშვიდობებით ამ ულამაზეს ადგილს. მაგრამ არა უშავს, ჩვენ აქ დავბრუნდებით. მივდივართ პარკინგიდან და უცებ მანქანას გავხედე. კიდე კაი, გავხედე და ვერა. კარები ღია დამიტოვა და ისევ ვტოვებდი პარკინგზე მანქანას. ეს არა? ხვალ 15 საათი უნდა ვიყოთ გზაში. 15! მერე ავტობუსით, მერე მატარებლით, მერე ისევ ავტობუსით, მერე თვითმფრინავით, მერე გადაჯდომა, მერე მეორე თვითმფრინავი. თუ გადამსვავ პირდაპირ მინდა. კი, მოდი, სიტყვას გაძლევ დაგარტყამ, მოდი, გაცემ. დაატყდი და ამერიკა. მალაგაზე დასკვნა არის რომ ძალიან ლამაზია, ძალიან კარგია, უბრალოდ ჩვენ ამინდები არ დაგვემთხვა. მარი, მალაგაში ვარ და ჩიკენ ბაიტსი არ გავსინჯოთ? ლამაზი ადგილია თავის დაწოლილი პალმებით. ძალიან კარგი სუნი ტრიალებს რაღაც ხეების, აი ჩვენთანაც არის ეგ იასამისფერი დაშვებული ხეები როა. ისეთი მზეა. მალაგას ფესტივალი კიდევ ყოფილა. მოვედი და რაღაცა ცნობილმა წყვილმა. აა სელებრიტები ჩამოდიან ამ სასტუმროში არიან როგორც მივხვდი, იმიტომ რომ ამ სასტუმროში წინა დღეებშიც იყო ხალხი და ელოდებოდნენ როდის გამოვიდოდნენ. მთავარი ცნობილი ხალხი ვართ ჩვენ. წეღან ვიღაც წვილი გამოვიდა ცნობილი, ოღონდ ვერ ვიცანით. ხალხი გაეკიდა. აი ეს არის, ვინ არის? რომელზეც წივილ-კივილები.